სალამი მეგობრებო, დღეს უნდა გადავიღოთ საშიში სერიალები, ოღონდ რა დავარქვა არ ვიცი და კომენტარებში დაწერეთ. მეგობრებო, ეს არის ჩემი ძმის, ეხლა რო ამონათდება არხზე რაც წერია და გადადით გამოვიწერეთ, თან აღწერილშიც იქნება. მეგობრებო, ესა წერია და გადადით გამოვიწერეთ, აღწერაშიც იქნება. კაი, მოკლედ. ეს ასე არ იყო. მე მაღაზიაში რომ ვმუშაობდი, ეს ასე არ იყო. და ეს რა არის? ეს აი ეს რაღა ისენი რაღა მე რატო ვარ გამქრალი? ვინმე ამიხსნის? კარგი. მაგრამ ისინი რატო მოხვდა აქ? მე მგონი ისინი უნდა გითხრა. აუ რა ჭირს? აუ ჩემი რა ჭირს ტიპებს. ისინი რა არის? კრეატივში გადამიყვანა ვიღაცა. ვახ, ისევ სულ აი რა ხდება არ ვიცი. ამას კიდე რა ჭირს? ის მე მგონი ისინი უნდა გავთვალო და რომელიმეში რაღაცა იქნება. მე ეგრე ვფიქრობ. და რა აქ? აუ, აქაც არა. ეს მიწა ბლოკებზე გამომადგება. თუ მოგწონთ მეგობრებო ასეთი სერიალები, გადალაიქეთ ვიდეო და გადაიწერეთ. არც ამაში ვაფშე არაფერი არ არის. ესა ბოლო. ამაშია. ორი წერილი. ნეტავ რა არის? ჰაჰაჰაჰაჰა. მეორე გავხსნათ, თუ ამ წერილს კითხულობ, შენც ან თუ ამ წერილს კითხულობ, შენც ან მოხვდები, ან დაიკარგები, მაგრამ მე დავიკარგე და თუ არც მოხვდები და არც დაიკარგები, მოიძებნე. ეს წერილები შევაბრუნოთ აქ. ნეტა რა უნდა იყოს? და ამ ტიპმა მოიძებნეო. მოკლედ მეგობრებო, გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. რა მოხდა, ამასაც გავიგებთ. აბა, peace.